ანუ ნახე რას გეუნები მეგობარო რას გეუნები შენ რო გამოვარდნილი იყავი მაგ ბუთზე შეტევაში რომ მოდიან ერთ-ერთი შეტევაში რომ მოდიან ერთ-ერთი მომისმენ აი ერთ-ერთი ხარ შეტევაზე და შორიდან მოდის მაინც ძალიან დიდი ალბათობა იმისა რომ იმ ხელა კარში გაგიტანოს წინ გამოგცევით კარს ხო უპატარავებ წინ გამოვარდნით ანუ გამოვარდნით და ბუთზე ბრძოლით უფრო დიდი შანსია რომ შეინარჩუნო გამიგე კარი მშრალად ხო და ის რო შენ ესე იდექი ორივე ბუთის შემთხვევაში და ელოდებოდი შემოსვლას იმის იმედად რომ დაარტყავს და ავიღოთ კარი ვერ გადაარჩინე ორი გოლი გაგივიდა იმით რომ არ იმოქმედე სწორი ტაქტიკით უნდა გამოვარდნილიყავი და შეჯახებოდი პირდაპირ კემერი წავა გეთ არა მაგრამ ორი გოლი არ გაგივიდა აი პილიგრიმ რა გისმენთ ოპა სკორჟი კენცო მადო ბანცო ონამ ჩავდე ჩადე მომეღე მოკლედ დღეს ვარჯიში არ გვაქვს მეგობრებო და ისვენებ ჩვენ ყოველდღე ვიდეოში დღეს ვარჯიში არ იქნება დიახ Are you okay? Yes მადლობა ძალიან ულკამ მაგრამ სამაგიეროდ დღეს იქნება ჭყლეტენცო Yes მონეტის გაჭყლეტენცო მონეტენცო ჭყლეტენცო დიახ ლანას რა თქმა უნდა თუ დაგვახვედრებენ რომ მოვალთ დიახ ეს არის ჩვენი გზა რომელზე ძალიან იშვიათად დავდივართ მაგრამ მაინც დავდივართ იმიტომ რომ აქ არის ტაძარი რომელშიც სტერ გაბრიელი არა გაბრიელი არ მოინათლა ქეთოდაელი მოინათლენ აქ რომელშიც მე ვგალობდი წლების განმავლობაში ქეთოვან წამბულის ძალიან საყვარელი ჩემი დები არის ტაძარი კი და აი იქ დავასაფლავეთ ბაჭია მე და ციუმა რომელიც ჩვენს დაიკოს ელენეს აჩუქეს ელისაბედს და სამწუხაროდ ბევრი კომბოსტო ვაჭამეთ და გარდიცვალა მეგობრებო გაიბერა საწყალწო და აბა რა გვაქვს მაჯან ჩვენი მოდელი სოსო გეიმინგისთვის აი ეს მონეტა უნდა გავიწყოთ კვარტერი დიახ კვარტერი კი ბატონო დადე აი აგირდა Okay, so. Today არავინ არ აიღოთ. This for you. დავიმახსოვროთ. This for you. აი ეს სხვა დავიმახსოვროთ და ამის პირდაპირ. ანა აი ეს თეთრი. იცი რა ვქნათ? აი ესე დავდოთ. და თუ კიდე გადავარდება აქეთ. You understand me? Yes. სკოლის მერე გამო. აი ეს დავიმახსოვრო? რა. აი ეს თეთრი სახლი. ნუ მე დავიმახსოვრე უკვე რა. დიახ, მოიცა. всё, ეგრეა. მეგობრებო, ერთი შეხედე, მამა ჩემი დადის სკოლაში. ჩანთა უკეთია ნახე. მამა ჩემი დადის სკოლაში, მე კი არა მამა ჩემი დადის სკოლაში. რა მამა შენი? არაფერი. გახსოვს აქ უცხო. შეხედე. რა როგორ? სათამაშო არ არის. გახსოვს მეთქი იქ ცხოვრობდნენ? ჩანჩუდაინი რა. პატარა იყავ, ჩემი პირველი მანქანით რომ მოვდიოდი ხოლმე. კი. გაუმარჯოს. ჩემი პირველი მანქანით რომ მოვდიოდი. არა. დღეს არა. ხო, აი იქ მეორეზე ცხოვრობდნენ. აქ იყოს უნდა გავსაყრელი რა, რაღაცა მიტოვებული, მიგდებული ადგილი იყო და. ერთი წელია სკვერი შედება რა. ой, მედია გაიხსნება აქ სკვერი როდესმე. მე ძალიან გულშემატკივრობ მე და გაბრიელიც სკვერების მშენებლობას, მაგრამ ეს რაღაცა ძალიან დიდხანს გაიწელა და. რავი, ამდენი ხანია. ნუ ალბათ ეგრეა საჭირო. იმ სტადიონზე ჯერ არ შეუშვებენ ბავშვებს, მანამ ეს სკვერი არ ჩაბარდება, ის სტადიონი დაკეტილი იქნება. აბა, ამდენი ხანია დამთავრებულია, ვერ დააფიქსირე? დიდი ხანია დამთავრებულია, მაგრამ უბრალოდ ეგრეა ჯერ. ხო, ეს ჩანთა მაგარ გიხდება ის. ჩანთაზე მაგადავა, ეხლა მივხვდი მამაო, მამა ჩემიო რო ახსენე, მივხვდი ხო რა თუ მაგას. Big Bobby არ არის? Big Bobby. არა მგონია იყოს. აბა უკან წადი უკან. აქეთ უნდა იყოს ეს. არც თეთრი სნიკერს. მანდ არ იქნება Big Bobby ბიძია, სადაც თხილებია, იქ არ იქნება.
თხილენცოები სუნელებშიც არ იქნება. მოკლედ ბიგ ბობი მიპოვნე არ მაინტერესებს. შენ ხუთათი სნიკერსი გინდა, მე მინდა ბიგ ბობი. შენ მიპოვნე მაშინ თეთრი სნიკერსი. ჭურჭელში არ იქნება ბიგ ბობი. არა, ბობი არ არის. არც არ არის. ბიგ ბობ, ჩემი საყვარელი სნეკი, ჰა? სტიხი მანდა დაიშალა? ეხლა მომისმინე, შენ ხა ბავშვი აღარა ხარ. ისმენ. ვიმსჯელოთ. შენ თვითონ მოგეწონა რაც გუშინ მოხდა? არა. ძალიან არ მომეწონა. უხერხულ სიტუაციაში არ ჩავარდით? კი. ძალიან არ მომეწონა. ძალიან ცუდი საქციელი იყო რაც გააკეთეს. ესე იგი ქეთის გარდა ვერავინ ვერ მოახერხა მოსულა, წარმოვიდგინე. კი. მამა უძგოლოდებოდა, ბაჩო უძგოლოდებოდა ტრენერი, იმიტომ რომ რაღაცებზე უნდა გველაპარაკა, უნდა დაგვეგეგმა ერთობლივი რაღაცეები. მთელი ეკლესია ელოდებოდა. ყველა გველოდებოდა, იმიტომ რომ ერთი კვირით ადრე გავაფრთხილე ტაძარში, რომ ორი გუნდი უნდა მოვიყვანო მეთქი. ამხელა ისანი ვარჯიში თამაშიდან, ბელიაშვილიდან წარმოვიდგინე, მარშრუტით მოვიყვანეთ, იქ მოვაყენე პირდაპირ ტაძარში ისე დავაორგანიზე და ესენი ორნაბიჯი არ ჩამოვიდნენ. ასე რომ ძალიან ცუდი საქციელია. ძალიან ეჭვმეპარება რომ სტიფმა არსებობა გააგრძელოს რა. ძალიან ეჭვმეპარება. ჩემ სიბრაზეს არ გაუვლია. სიბრაზე არა, უბრალოდ სიბრაზე არ არის ეს ციყვი. უბრალოდ სიბრაზე არ არის. რაღაცნაირად ძალიან აწყენიც ვარ და შეურაცხყოფილიც, მოდი ასე ვთქვათ, კაცურად რა. 10 წლის არის ქეთი წარმოვიდგინე, არც დედა მოყვა, არც მამა მოყვა, არც ერთი არავინ არ გამოყვა. იმდენად ახლოს არის ჩვენი მშენებარე ტაძარი, რომ უბრალოდ მარტოკა მოვიდა. ქეთი ხო თავის თვალით ნახა როგორი ხერხულ მდგომარეობაშიც ჩავარდი მე პირადად. ხო ნახა? კი. ბაჩომ ყველა მკითხად, ისინი სად არიან, დანარჩენები სად არიან, ისინიც ხო უნდა მოსულიყვნენ და დავაღე პირი და ვიდექი. ერთი კვირის წინ გავაფრთხილე, რაც ეს ხეები მომცეს, მაშინ ხო გავაფრთხილე. და 3-4 დღის წინ რო ვნახე დავაფრთხილე და ჩატშიც დავწერე. 5 საათზე მოიცალეთ მეთქი. მოკლედ გადავწყვეტ რა, ექსი სტიფი იარსებებს თუ არა და თუ არ იარსებებს კიდე და დიდი ალბათობით 95% გადაწყვეტილი მაქვს რომ სტიფი აღარ იქნება. ახალი სტიფი შეიქმნება და ახალი ბავშვებით რა. და ესე აღარ მივიღებთ. ნემსის კუნჩი გავატარებთ. კიდე კაი, ტურნირში უნდა ჩამერთო ბიჭო ესენი. ტურნირში. და ძალიან დიდი ალბათობით საზღვარგარეთაც მოხევდით, ან საბერძნეთში, ან იტალიაში, გაზაფხულზე. კი. და ესეთი დისციპლინით რა ტურნირი, ისი ტურნირი ბიჭო. როცა ჯერ ჩუმად ვიყავი, იმიტომ რომ დეტალებს ვაზუსტებდი, ხო იცი ვისთანაც, სადაც ვიყავით ჩვენ, მაგასთან. მოკლედ ესე ჩვენი გულშემატკივრები ვინც ხართ, ახლა მიზეზი იცით რაშიც არის საქმე. ძალიან აწყენი ვარ, აი ძალიან. დიახ. ანუ შეიძლება დაიშალოს სტიფი. შეიძლება არა, ჩათვალე დაშლილია. დიახ. მოკლედ მივდივართ, ახლა უნდა მივაკითხოთ ჩვენს მონეტას, რომელიც დილით დავტოვეთ და იმედი გვაქვს დავხვდება. დიახ. ცოტა ეჭვი შეგვეპარა, იმიტომ რომ იქ ერთი ადამიანი ისე მოძრაობდა, რომ შესაძლოა აეღო. დიახ. ჩვენი მონეტა, მაგრამ ნახოთ. Hello. არა, რაღაცა გავიგეთ თქოს. მოკლედ ამ ადგილს ძალიან დიდი ისტორია უკავშირდება. მე ერთ დღეს მე და გაბრიელი ამ ამბავს მოგიყვებით. აი აქ ამ ეზოში მე და ჩემ საძმაკაცოს აი აქ ჩვენი ხელით ყავს დამარხული ბავშვი. სრულყოფილი, დაბადებული ბავშვის ცხედარი. აი იქნებოდი მაშინ მე-4 ან მე-5 კლასზე. ამ ისტორიას მე მოგიყვებით. გაბრიელმა კი იცის და გაბრიელს ძალიან გულზე მოხვდა ეს ისტორია და ძალიან ეწყინა. გახსოვს რომ მოგიყვები? აი ეგ დროში გავიზარდეთ. აი გაჭირვება იყო სიღარიბე, სიღატაკე და ადამიანები ვერ უვლიდნენ თავის შვილებს და აბორტი ძალიან აქტუალური იყო. შვილებს ვერ აჩენდნენ, არ აჩენდნენ.
მომძიმეს ცოდვას ჩადიოდნენ. ანდეშულსაც გაჩუქებთ, ღმერთი იმდენი უნდა ყავდეს ბიჭო. დიახ. აუცილებლად. აიდან უნდა ჩავიდეთ. კედან. მოკლედ მივიდივართ ჩვენი მონეტის ლოკაციაზე, გადავჭე. ვახ. სადანა არის ბიჭო ჩვენი გზა? ათანა, არი. ჩავიდან წოდა. ოგახსოვს ადგილი. I remember exact. Exact ნელა. ახლოს ვართ. ახლომცოს ვარცოთ. და უნდა ყოფილიყო. კაია. არა უნდა ყოფილიყო. აი ამ ქვის გადასწრილ დავდეთ. სადღაც აი ამ მონაკვეთში. და მონათი უბრალოდ აქ უნდა იყოს აიღეს აშკარად მე მონ აუ აიღო რა იმ ტიპმა რა რომ დადიოდა და დაძრწოდა აქ ახო დაგვინახა რაღაცას ჩალიჩობდით და კაკრას გამოიარა იმ მომენტში და აშკარად აიღო რა კაი ჯერ ნუ ვიჩქარებ დასკვნებს რაც არ უნდა იყოს ფაქტი რო არ გაქვს მაინც ცილის წამებაა და ცილის წამება ძალიან ცუდი საქციელია აგე მონათი აგილი გინდა გავუსე მე მახსოვს სადაც დავდეთ კაცო აქ დავდეთ არ არის არა აიღო იმ ტიპმა რა მონათი აბა აქეთ კევა და აქეთ იყოს არ არის აი ამ ქვის აი ამ ქოს ხო ხედავ ხო აი ამ ქვის პირდაპირ აი აქ დავდეთ აი მან დავდეთ არ არის მოკლედ აი ამ რაღაცა ტრაკობებს არ ეშვება ეს ხალხი რა აიყოთ ბიჭო გამგამწარათ ასე კვარტერი იყო ჩაოლებრივი არანაირი ფასი იმას არ აქვს აი მაქსიმუმ არის 60 თეთრი ზღირებულების რო გადაახურდაოთ დოლარის მეოთხედი იყო და ამ ხამები ვითხრათ მოდით და ბევრს გაჩუქებთ აპატიო ბატონო იოსებ არ გამოგვივიდა რა თქმინდოდა მოკლედ დღისით უნდა ჩამოვიდეთ აი იმდანაც დრო არა გვაქვს რომ დღისით ვერ ჩალიჩვენთ რა და მე რას ვიყურებ წინ გინათებდა მე რას მიყურებ ბიჭო ვა რა უცნაური ბავშვი ხარ თო გზას გინათებდა მე მიყურებ კი არის სნიკერსი გაქვს აჟე მე ხედავ მამი ჩემგან ძიარი ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა ბექადეშუბა 83 მადლობა